მოგესალმებით ლევანი მასწავლებელი. ამ ვიდეოში შევქმნათ Scratch-ის პლატფორმაზე ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც დავარქვი მოძრავი ცისარტყელა. შემოვედით Scratch-ზე, შევდივართ ჩვენს ანგარიშზე. დავაწყაპუნეთ აქ ხელი Create. და დავიწყოთ ახლა ამ პროექტის შექმნა. ნახეთ აქ თუ არ გამოგვიჩნდა save, მაშინ არ შეინახავს ვიდეო, რაღაც ინტერნეტის პრობლემა აქვს და მაშინ ისევ თავიდან შევიდეთ Scratch-ს და ისევ create. აი ასე უნდა გამოჩნდეს აქ სახელი, აქ save-ი და ასე შემდეგ. აი ახლა გამოჩნდა. სახელი დავარქვათ მაგალითად მოძრავი ცისარტყელა, ქართულად რა თქმა უნდა. ჩვენი კატა წავშალეთ, აი აქ დავაწკაპუნეთ ნაგვის ურნას და ახლა შეგვიძლია ვირჩიოთ ბექტროპი. ბექტროპი შეგვიძლია იყოს რაღაც ფერადი ბექტროპი ან იყოს თეთრი. მოდი თავიდან იყოს თეთრი, დავწოვოთ თეთრი ბექტროპი, ანუ ბექტროპი არის ეს ფონი. დავირჩიოთ სპრაიტი. აქ მივდივართ და აი უნდა დავხატოთ, ნახეთ, paint, უნდა დავხატოთ ჩვენი ცისარტყელა. შეგვიძლია დავხატოთ რგოლი, ანუ მრგვალი, შეგვიძლია დავხატოთ ოვალური. გადავედით corner to bitmap-ში. ავირჩიეთ აქ მხოლოდ ნახეთ outline-ი. Outline-ის ანუ კონტურის სიმსხვე შეგვიძლია ავირჩიოთ აქედან და ფერი შეგვიძლია ავირჩიოთ აქედან. დავაწკაპუნოთ ამას და ავირჩიოთ რაიმე ღია ფერი, თუ გვინდა რომ ძალიან ნათელი ფერები იყოს. თუ გვინდა რომ მუქი და გრუბი ფერები იყოს, მაშინ აქ უნდა ავირჩიოთ მუქი ფერი. კარგი, და ახლა აქ შეგვიძლია დავხატოთ აი ასეთი მრგვალი. შეგვიძლია ეს საშლელით წავუშალოთ ქვედა მხარე. აი ასე. ახლა გადავედით კოდებში და დავიწყეთ კოდების დაწერა. ესე იგი, ჩვენ გამოგვაქვს, რა თქმა უნდა, გაშვების კოდი პირველ რიგში when flagged click-ი, ანუ გადავდივართ event კოდებში და when flagged click-ი გამოვიტანეთ. და რა უნდა მოხდეს? მაუსის მოძრაობისას, ანუ მაუსს სადაც გადავადგილებ, იქ წაყდეს ეს ცისარტყელა და თან ფერი შეიცვალოს. ესე იგი, ჩვენ ამისთვის გვჭირდება რომ გადავიდეთ აი აქ, ნახეთ, პლუს ნიშანს დავაწკაპუნოთ და ავირჩიოთ ფენი. შემდეგ გადავედით კონტროლ კოდებში და წამოვიღეთ მუდმივობის ბლოკი forever, ანუ მუდმივად გააკეთოს რაღაც. When flagged click-სა და forever შუაში რაღაცის ჩასმა დაგჭირდება, მაგრამ ეგ ბოლოს ჩავსვათ, რომ უკეთესად ვიზუალურად კარგად ჩანდეს, ხო, თვალსაჩინოდ. ახლა ჭირდება ჩვენ ისეთი კოდი, რომ როდესაც მაუსს გადავადგილებ, თან ეს ცისარტყელა წაყვეს ამ მაუსს, თან კუდი დატოვოს უკან და თან ფერი შეიცვალოს. ამისათვის ჩვენ გვჭირდება ფენებში step-ი, ამოვიღეთ და ჩავსვით აქ. ამის შემდეგ გვჭირდება motion კოდებში move 10 step-ი და შეგვიძლია აქ შევამციროთ 5 და წეროთ შემდეგ. ასევე looks კოდებში გვჭირდება change color-ი. ოდნავ ჩამოვდივართ ქვემოთ და ამირჩიეთ აი ეს change color effect-ი, ჩავსვით აი აქ. და ასევე motion კოდებში გვჭირდება point towards და mouse point. ახლა შეგვიძლია დავაწკაპუნოთ და როგორც ხედავთ, ასეთ რაღაცას აკეთებს. მაგრამ თუ ჩვენ აქ შევამცირებთ და დავწერთ 5-ს, თავიდან გავუშვებთ, უფრო დავნახეთ, დავკვირდით, სხვანაირი სტილის იქნება. როდესაც მწვანე დროშას დავაჭერ, ეს ყველაფერი უნდა წაიშალოს, ხო? ამისათვის ჩვენ გვჭირდება ფენებში გადავიდეთ და erase all.
დავაწყაროთ ახლა წარე დროშას და როგორც ხედავთ, მაუს მოყვება ჩვენი ცისარტყელა, მაგრამ მაინც არ მომწონს ჯერ. აქ შევამცირეთ ეფექტით 2, რომ უფრო ნელა გადავიდეს ფერები და ასევე ჩვენ გვჭირდება set size. Looks code-ში გადავიდეთ და აი აქ ვნახეთ ახლა ჩვენ set size და 100%. გავუშვით და როგორც ხედავთ, აკეთებს, მაგრამ რაღაც უაზროდ ჩერდება. ეს იმის გამო არის, რომ უნდა გადავიდეთ ახლა კოსტუმებში. ეს უნდა მოვიტანოთ ცენტრში. აქ დავაწყაპნოთ convert to vectors. დავაწყაპნოთ აი ამისარს. დავაწყაპნოთ ამას და ეს წამოვიღოთ აი აქ, აი ცენტრში. ახლა გავუშვათ თავიდან და როგორც ხედავთ, მაუსის ისარს მოყვება ჩვენი ცისარტყელა. ასევე შეგვეძლოთ ჩვენ აქ ნახევარი წრის მაგურად, რომ ყოფილიყო წრე, ხო ისევ გადავედით convert to bitmap-ში, წავშალოთ და თავიდან დავხატოთ ახლა. გავირჩიოთ წრე, დავხატოთ, გადავედით convert to vector-ში, ავირჩიოთ ეს და ეს ჩავსვათ ჯუაში. კარგი, გავუშვათ და როგორც ხედავთ, ასეთი მრგვალი მივიღეთ. ასევე ჩვენ მუსიკაც შეგვიძლია დავადოთ. მაგალითად, გადავედით event code-ში, წამოვიღეთ unflagged click-ი. ასევე control code-ებიდან წამოვიღეთ forever-ი, რომ მუდმივად გამეორდეს ეს მუსიკა და გადავედით sound-ებში. და play sound წამოვიღოთ. აი ეს until done. სანამ არ დასრულდება, მაგრამ პოპი არ გჭირდება აქ რაღაც, სხვა მუსიკა უნდა მოძებნოთ. გადავედით აი აქ sound-ებში და დავსერჩეთ choose a sound და ავირჩიოთ აქ დავსერჩეთ ode აი ეს ode song. დავაწყაპნოთ ამას, ეს წავშალოთ, გადავედით კოდებში და აი აქ პოპი ჩამოშალოთ და მიუთითოთ აი ეს. შეგვიძლია დავაპაუზოთ და დავასეივოთ. აქ save თუ არა ჩვენ ეს, მაშინ პირდაპირ აი აქ საკანკალდეს დააწკაპუნეთ და გადაგიყვანთ თქვენს ნაშრომებში. მოწევით ცისარტელა კი ბატონო ის შენახული გვაქვს, ვარსკვლავთ ცენ და გამოიცარით რო შევიდა ასე შემდეგ.